ეს არის იორკის 90%-იანი გამათბობელი, 90%, იმიტომ რომ PVC პაიპა აქვს გამწოვზე და არა ბუხარი, პირდაპირ PVC პაიპით გადის გარეთ გამონაბოლქვი. ვაპირებდით მხოლოდ კონდიციონერის გამოცვლას და უბრალოდ კასტომერმა გამოთქვა სურვილი, რომ გამოგვეცვალა გამათბობელიც. და აი რატომ უნდა გამოიცვალოს ასაკთან ერთად, როცა უკვე ძველდება. აი ეხლა რასაც ვნახავთ, ამის ნახვა თითქმის შეუძლებელია. აი როგორ გატეხილია heat exchanger-ი. და თანაც მარტო ერთ ადგილას არა, დაჟანგული და გატეხილი. დავიწყოთ პირველი. აქ არის, აქ ხდება ზუსტად CO-ს გაჟონვა. შემდეგ მეორე, თუ ზუმს გააკეთებს, მესამე უფრო დიდი. აი ზუსტად აქ ხდება CO-ს გაჟონვა. ასევე ქვედა თვითონ ქვედა მხარეს ასევე დაჟანგულია. ერთადერთი დადგენა იმისა, თუ აი ეს heat exchanger-ი გაფუჭებულია, გახეთქილია და ასე შემდეგ, დაჟანგულია, შეიძლება თუ კი გამონაბოლქვის ტესტი ტარდება და CO-ს რაოდენობა აქ იქნებოდა გაცილებით დიდი, თვითონ გამწოვში იქნებოდა დიდი და ამით უკვე ვიტყოდით, რომ heat exchanger-ი არის გაფუჭებული. სხვა მხრივ ვერც ერთ შემთხვევაში ვერ გავიგებდით, იმიტომ რომ ეს არის დაფარული კონდიციონერის ქოილით. მხოლოდ და მხოლოდ აი ასეთ შემთხვევებში, როცა მთლიანად გამოვიღებთ და გამოვცვლით, მხოლოდ მაშინ თუ ვნახავთ გახეთქილ heat exchangers. ძალიან მნიშვნელოვანია და საჭიროა ამის ცოდნა, თუ როგორ ხდება შემოწმება გამონაბოლქვის მილში, მილის მეშვეობით, მაშინ როცა სისტემა აწყობილია და ზუსტად აი ასეთი ხედვა არა გვაქვს.